გოგობა, მერაბი კოდორიძე, 17 წლის ბათუმიდან. სიმღერით ბავშვობიდან ვიყავი გატაცებული. ეს იყო ისეთი რამ, რაშიც ყველაზე კარგად ვიგრძენი თავი. თვითნასწავლი ვარ, ვოკალის პედაგოგი სამყოლია. ბოიში იმიტომ გადავწყვიტე მონაწილეობის მიღება, რომ მაინტერესებს, მაქვს თუ არა შესაძლებლობები. მომემზადოთ, შემდეგი კონკურსანტი მოემართება ცენტრს. Tu otrăiești cu mine și mă mic iau da, sau ala udut, Anita sau Liceu, Anita. There goes my heart beating, cause you are the reason I'm losing my sleep. Oh, please come. There goes my mind racing, and you are the reason. მე მყავს ერთი ბიჭი, რომელსაც დავაჯახებდი რიგზე ამას. And I'm hopeless enough. კარგად იმღეროს every mountain and swim every ocean just to be with you. აი გოგოებს დავა and fix what I broke oh kiss I Stefane Shevabunda you are the reason I need you. You are talking to me really voice, yeah. That you are the reason. I'd love to. Ah, pick up, pick up, pick up. Ramek, Khan. მერაბი კოდოლიძე 17 წლის ბათუმიდან. იქ მღერო დაუცებდა მერაბი კოდოლიძე ლალულა. შენი ხმა რო გავიგე, ეგრევე მივხვდი რომ მაქსიმუმ ხო აი რაღაც 17 წლის ხარ და ამიტომ გილოცავ, რა თქმა უნდა დასახვეცი. ბევრი ფაქტორი არის შენს ამღერში, მაგრამ გილოცავ და რა თავარია ანტუანე შუქი აგენტო. წარმატებები. ძალიან საყვარელია. წარმატებები. Good luck, good luck. Stefanes Gunchi რომ მოხდი მარტო ძალიან გამიხარდა და ვეცდები მისი იმედები გავამართლო.